BMG Elena Chomaghitis rubrikis დროა საქმიან დილაში, როგორც დაგიანოსეთ, საუბრის დღევანდელი თემა კი არბიტრთა ეთიკის კოდექსია და მისი მოქმედება და გავლენები. დებულება არბიტრთა დისციპლინური პასუხისმგებლობისა და დისციპლინური საქმისწარმოების შესახებ საქართველოს არბიტრთა ასოციაციის საერთო კრებამ 2017 წლის 16 დეკემბერს დაამტკიცა. დოკუმენტი განსაზღვრავს არბიტრთა ეთიკის კოდექსის დარღვევის შემთხვევაში პასუხისმგებლობის ზომებს და მათი გამოყენების პროცედურულ წესებს. ამ დოკუმენტის მიზანია თავის მხრივ არბიტრთა ერთგული სტანდარტების დაცვის უზრუნველყოფა. Რამდენად იცავენ არბიტრები ამ სტანდარტებს, რამდენად სრულყოფილია დოკუმენტი და გვაქვს თუ არა დარღვევების რაიმე მაგალითები, ამაზე გააგრძელებს ელენეს ტომართან ერთად საუბარს სულ რამდენიმე წამში. მივესალმებით ჩვენს მაყურებელმა კარგად იცის, საქმიანი დილის მაყურებელმა უკვე ძალიან კარგად იცის ის, რომ ჩვენ საქმიანი დილა დავების გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმების განვითარებას და გარკვეულწილად ამ კონკრეტული ინსტიტუტების ფეხის მოკიდებას და მათ პოპულარიზაციას ჩვენის მხრივ ვცდილობთ, რომ ხელი შევუწყოთ და დღესაც ორშაბათია ტრადიციულად იურიდიული რუბრიკის დროა და ტრადიციულად BLC-ის პარტნიორი გიგაბათლიძეა ჩვენთან ერთად საკმაოდ საინტერესო თემაზე სასაუბროთ, ვისაუბრებთ არბიტრაჟზე არბიტრთა ასოციაციაზე, მათ საქმიანობაზე, დისციპლინურ წესებზე, გადაცდომებზე გარკვეულწილად, საკანონმდებლო ცვლილებებზე და ინიციატივებზე და ასე შემდეგ. გიგა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ვისაუბრებთ არბიტრთა ასოციაციის საქმიანობაზე, თქვენ მმართველი საბჭოს წევრიც ბრძანდებით და გათვითცნობიერებული ხართ საკმაოდ კარგად იმ საკითხებში, რაც შეეხება თქვათ არბიტრთა ასოციაციის საქმიანობა საქართველოში, რომელიც 2013 წლიდან ხორციელდება. ფაქტობრივად უკვე მე-5 წელია რაც ასოციაცია საქმიანობს და გარკვეული შედეგები უკვე სახეზე უნდა გქონდეს, გამოკვეთილი უნდა იყოს ის ხარვეზები თუნდაც რომელიც ამ ასოციაციის საქმიანობას ახლავს თან და ის გამოწვევები პირველ რიგში რის წინაშეც დგას აღნიშნული ასოციაცია. გულისხმობ არბიტრაჟის მიმართ ნდობის ამაღლებას, მის ეფექტიანობას და ასე შემდეგ. მოდით გითხარით პირველ რიგში ასოციაციის მთავარი მიზანი რა არის მისი საქმიანობის და შემდეგ რა გეგმები აქვს მას. გამარჯობათ, პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მცირედი ინფორმაცია ასოციაციის შესახებ, როგორც თქვენ ახსენეთ, 2013 წელს შეიქმნა. ასოციაციამ გარკვეული პირველი ნაბიჯები უკვე გადადგა იმისათვის, რომ არბიტრაჟი გახდეს დავების გადაწყვეტის პოპულარული მექანიზმი საქართველოში და მნიშვნელოვანი, ჩემი აზრით, ძალიან მნიშვნელოვანი როლი და ფუნქცია ეკისრება რა. ჩვენ ვიცით, რომ არბიტრების და არბიტრთა საქმიანობა დამოუკიდებლობით უნდა იყოს გამოხატული და ისინი დამოუკიდებლად უნდა საქმიანობდნენ. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არბიტრთა დამოუკიდებლობას თან ახლდეს ასე ვთქვათ, თვითრეგულირების მექანიზმები. ამ თვითრეგულირების მექანიზმების ძალიან მნიშვნელოვანი წილი და მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობა მისი ამოქმედების ეკისრება არბიტრთა ასოციაციას და ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ამოცანა, რომელიც პირდაპირ კავშირშია ასოციაციის სხვა ამოცანასთან, ესეთ უფრო განყენებულ და ზოგად ამოცანასთან, რომელიც ეხება არბიტრაჟის პოპულარიზაციას ზოგადად. თქვენ ალბათ გეცოდინებათ, რომ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნა ერთ-ერთი კვლევა არბიტრაჟ ცენტრების და არბიტრაჟის საქმიანობის შესახებ საქართველოში და ძალიან უცნაური სტატისტიკა დაფიქსირდა, რომ ყველაზე დაბალი ნდობით არბიტრაჟი სარგებლობს ადვოკატებში, იურისტებში, ძალიან მცირე რაოდენობა ადვოკატების მიუთითა, რომ არბიტრაჟი მათთვის საინტერესო დავის გადაწყვეტის მექანიზმი შეიძლება იყოს. ეს ძალიან პრობლემურია. ანუ ჩვენ სულ უბრუნდებით იმ საკითხს, რომ 2009 წლამდე გქონდა სხვა კანონი, რომელიც არსებით ხარვეზებს შეიცავდა და ეს კანონი ამ კანონმა ხელი შეუწყო, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ჯიბის არბიტრაჟების განვითარებას საქართველოში, რამაც ძალიან დააზარალა ზოგადად ეს ინსტიტუტი. და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ახლიდან რაღაცის გაკეთება ბევრად უფრო ადვილია, ვიდრე ერთხელ გაფუჭებულის გამოსწორება. შესაბამისად, 2009 წლიდან მოყოლებული ამ ახალი კანონის პირობებში ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი. ვინ
უნდა ასრულებდეს ზედამხედველის ფუნქციას? ალბათ ეს აინტერესებს ჩვენს მაყურებელს, რადგან თქვენი საუბრად იქ გარკვეულწილად შელახულ რეპუტაციაზე, სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, იქ ესე რა ვთქვათ, პროფესიონალიზმზე, რომელზეც არის საუბარი ამ მიმართულებით, თუნდაც იურისტთა კორპუსის მხრიდან და ასე შემდეგ. აი, ვინ უნდა უწევდეს ზედამხედველობას იმას, რომ ასეთი ფაქტები არ დაფიქსირდეს? ანუ ჩვენ როგორც ვახსენეთ, არბიტრაჟის საქმიანობა უნდა იყოს თვითრეგულირებადი, ანუ თუ თვითრეგულირებადი არ იქნება, მოუწევს რომ სახელმწიფომ დაარეგულიროს და თუ სახელმწიფომ დაარეგულირა, ეს უკვე სასამართლოს ან კვაზი სასამართლოსთან ძალიან დაახლოებულ ინსტიტუტს, რაც პრინციპში არც საუკეთესო პრაქტიკას შეესაბამება და მე ვფიქრობ, რომ არბიტრაჟის ინსტიტუტისთვისაც ძალიან კონტრაპროდუქტიულია. ვინ უნდა შეასრულოს ეს როლი? ეს როლი ჩვენ გვინდა რომ შეასრულოს არბიტრთა ასოციაციამ და სწორედ ეს ფუნქცია ეკისრება. როგორ უნდა შეასრულოს არბიტრთა ასოციაციამ ეს როლი? იმითი რომ შეიმუშავებს ეთიკის წესებს. ახლა ეთიკის წესების ამოქმედება, რომელსაც ასოციაცია შეიმუშავებს, რა თქმა უნდა, მისი წევრებისთვის ან იმ საარბიტრაჟო ინსტიტუტებისთვის, ვინც აღიარებენ არბიტრთა ასოციაციის მიერ შემუშავებულ ეთიკის წესებს, ის სავალდებულო ხდება. ანუ გარკვეული მიერთება ამ წესებზე უნდა მოხდეს. საუკეთესო მექანიზმი იქნება თუ მიერთება მოხდება ასოციაციის წევრობით. ასოციაციის წევრობა თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ ინტერესი უნდა გაჩნდეს ასოციაციის მიმართ ძალიან მაღალი და კვალიფიციური კადრების, კვალიფიციური წევრების, პოტენციური არბიტრების, მაგრამ არა მხოლოდ არბიტრების, ასევე ადვოკატების, იურისტების და ამ სფეროთი დაინტერესებული ხალხის შემოდინება უნდა მოხდეს ასოციაციაში. ამისათვის ასოციაცია არაერთ და ჩვენ გვაქვს 2017-18 წლის სამოქმედო გეგმა, რომელიც არაერთ, ასე ვთქვათ, ინიციატივას ითვალისწინებს, რომ თვითონ ასოციაციაც გახდეს პოპულარული და მიმზიდველი წევრებისთვის და ამავდროულად არბიტრაჟსაც გაუწევს პოპულარიზაცია. ერთი შეკითხვა მექნება, თქვენ ახსენეთ ეთიკის ნორმები და ამ ნორმების ამოქმედება, თუმცა თქვენ ახსენეთ ეს ყველაფერი მომავალში. ან ცხადია არ გულისხმობ, შეიძლება ეს არ იყოს შორეული მომავალი, მაგრამ ახლა რა ხდება და რა ხდებოდა აქამდე 2013 წლიდან დღემდე, როდესაც საუბრობდით არბიტრებზე, რომლებსაც თქვენ უწევდით ზედამხედველობას, მონიტორინგს და ასე შემდეგ მათ საქმიანობას. ექვემდებარებოდნენ თუ არა ისინი გარკვეულ წესებს და იმ ნორმებს, ნორმების წესებზე, ანუ ეთიკის არბიტრთა ეთიკის კოდექსის სავალდებულოდ ქცევის ორი გზა არსებობს. ერთი რომ ის ვრცელდება წევრებზე. დიახ. და ის ვრცელდება იმ არბიტრებზე, რომელიც დანიშნულები არიან საარბიტრაჟო ინსტიტუტების მიერ, რომელიც თავის მხრივ აღიარებენ წესებს სავალდებულოდ. თუმცა ჩვენ რაც გვაყლდა და ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდა წინა წლის დასასრულს UNDP-ის ხელშეწყობით, რომ არბიტრთა ასოციაციამ შეიმუშავა ამ წესების ამოქმედების ზედამხედველობის მექანიზმი, ეს არის დისციპლინური პასუხისმგებლობის წესები, რომელიც როგორც ანონსში იქნა ხსენებული 2017 წლის დეკემბერში არბიტრთა ასოციაციის კრების მიერ იქნა დამტკიცებული. ეს უკვე ასე ვთქვათ, მეტწილად სურათს კრავს, ჩვენ გვაქვს ეთიკის კოდექსი და ჩვენ გვაქვს წესები, როგორ მოვახდინოთ, ასე ვთქვათ, ეთიკის კოდექსის დარღვევების კონტროლი და შემდგომში ქმედითი ღონისძიებების განხორციელება. თუმცა ეს ქმედითი ღონისძიებებიც ისევე ძირითადში მიმართულია ასოციაციის წევრობის, ვთქვათ, სტატუსის შეჩერება, საჯარო გაფრთხილება, ამგვარ დისციპლინურ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს და ბუნებრივია ესეც უკავშირდება იმას, რომ არბიტრთა ასოციაცია უნდა იყოს პოპულარული ინსტიტუტი. თუ სულ ერთი იქნა მხარისთვის არბიტრთა ასოციაციის წევრი იქნება თუ არა, მაშინ ბუნებრივია ამ წესებსაც თავისი მოქმედების არეალი იქნება შეზღუდული. მაგრამ მე მგონია, ვინაიდან პრინციპში ყველა პროფესიულად გამოცდილი და კარგი პროფესიონალი ცდილობს ახლა ბოლო ხანებში საკმაოდ დიდი დაგვაქვს ტენდენცია არბიტრთა ასოციაციაში წევრების რაოდენობის. მე ვფიქრობ, რომ დროთა განმავლობაში არბიტრთა ასოციაცია შეძლებს იქცევს იმ ცენტრალურ ინსტიტუტად, რომელშიც წევრობა ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული იქნება. ამავდროულად მინდა ყურადღება გამომახვილოთ, ჩვენ სამოქმედო გეგმაში ასევე გვიდევს აკრედიტაციის მექანიზმის დარება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ პირობითად თქვათ, არბიტრთა ასოციაციის წევრობა არ იყოს ყველასათვის ხელმისაწვდომი, არამედ
არამედ წევრობის განაცხადსაც გარკვეული ასე ვთქვათ მოკვლევა ჩატარდეს და მერე შემდგომში აკრედიტაციას განხორციელდეს. თუმცა ჩვენ გვეყოლება აუცილებლად ასოცირებული წევრები, რომელიც ავტომატურად არბიტრები არ იქნებიან, მაგრამ ამავდროულად რაც შეეხება არბიტრებს, ძალიან დიდი სურვილია რომ აკრედიტაციის წესები დაინერგოს, რომელიც ასე ვთქვათ აღიარებულად სავალდებულო იქნება, არა კანონმდებლობიდან გამომდინარე სავალდებულო, ასე ვთქვათ ამ არბიტრთა ასოციაციის ისევ რეპუტაციიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი იქნება რომ აკრედიტაცია გაიაროს ამა თუ იმ არბიტრთან. თქვენ ამ კუთხით ალბათ ვითანამშრომლობთ, ბოდიში გაგაწყვეტიეთ, ვითანამშრომლობთ საერთაშორისო რა ფორმატი იქნება ეს ჯერჯერობით გარკვეული არ არის, მაგრამ აუცილებლად ვითანამშრომლობთ მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო ინსტიტუტებთან ან მაგალითად CRB-ა ესეთი ცნობილი, მაგრამ არ არის რა თქმა უნდა CRB მხოლოდ ერთადერთი ორგანიზაცია, შეიძლება სხვა ორგანიზაციებთანაც ქონდეს თანამშრომლობა, რათა ასე ვთქვათ ამ აკრედიტაციის თამასა, მისი მნიშვნელობა კიდევ უფრო ისე აუცილებლად უნდა აღინიშნოს, როდესაც ვსაუბრობთ საერთაშორისო ინსტიტუტების მხარდაჭერაზე საქართველოში წარმოდგენილ ესე ვთქვათ არბიტრაჟთან დაკავშირებულ ასოციაციებს და საარბიტრაჟო საქმიანობას ზოგადად აქვს მხარდაჭერა, თუნდაც გავიხსენოთ არბიტრაჟის დღეები, მე მახსოვს ვესწრებოდი ამ ღონისძიებას ესე რომ ვთქვათ და საკმაოდ წარმომადგენლობითი იყო. დიახ, ანუ ნამდვილად შეიძლება ითქვას რომ საერთაშორისო მხარდაჭერა ჩვენ გვაქვს, ჩვენ ქვეყანას აქვს იმისათვის რომ განვითარდეს ეს მიმართულება, ალტერნატიული გზადავების გადაწყვეტის და ალბათ ჩვენი მონდომებაღა დარჩა იმისათვის რომ რაღაცა გარკვეულწილად შედეგებამდე, ეფექტიან შედეგებამდე მივიდეთ. თუმცა აუცილებლად მინდა დავუბრუნდე სამოქმედო გეგმას, მე გავეცანი აღნიშნული ასოციაციის სამოქმედო გეგმას 2017-2018 წლების და იქ ერთ-ერთი საინტერესო პუნქტია საკანონმდებლო მხარდაჭერა, საკანონმდებლო ინიციატივები და ზოგადად საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც თქვათ უზრუნველყოფს ეფექტიან და გამართულ არბიტრაჟს და საარბიტრაჟო საქმიანობას. რა შეგიძლიათ გითხრათ აი კანონმდებლობაზე, თვითონ იმ ფუძეზე, საიდანაც მომდინარეობს შემდეგ და რაზეც ეფუძნება აღნიშნული მიმართულება. რამდენად გამართულია ის საქართველოში? თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში დღეს მოქმედი კანონი არბიტრაჟის შესახებ, ეს არის ეგრეთ წოდებული მოდელური კანონი, რომელიც არაერთ ქვეყანაში ამავე ფორმით არსებობს. 2015 წელს იქნა გარკვეული დაზუსტებები შეტანილი, რომელმაც პრინციპში, ასე ვთქვათ, მისი გამოყენება სასამართლოებში კიდევ უფრო ნათელი და პროგნოზირებადი გახადა. მე ვფიქრობ, რომ საკანონმდებლო თვალსაზრისით ჩვენი კანონი იმ ინტერპრეტაციების გათვალისწინებით, რაც შეიძლება თითოეულ მუხს ახდენს, პრინციპში თავის ფუნქციას სრულყოფილად ასრულებს. მე პირადად ჩემს სუბიექტურად გეტყვით, რომ ამ წუთას კანონის შეცვლის საჭიროებას მე ვერ ვხედავ. თუმცა ჩვენს ასოციაციაში შექმნილია უკვე სამუშაო ჯგუფი, ბატონი ვახტანგ ხმალაძე ყველასთვის კარგად ცნობილი და არბიტრაჟით უკვე ძალიან დიდი ხნის წინ დაინტერესებული პიროვნება უდგას სათავეში ამ სამუშაო ჯგუფს და იდეა არის შემდეგი, რომ თუ კი პრაქტიკაში გამოიკვეთება რაღაცა ნიუანსი, რომელიც მაგალითად სასამართლოების მიერ ან არბიტრაჟის მიერ არასწორი გზით, არასწორი სახით ინტერპრეტაციას დაადგენს ამა თუ იმ ნორმის, აი ამ ინტერპრეტაციის სათუობის აღმოფხვის მიზნით მოხდეს, ასე ვთქვათ, სიტყვების wording-ის დაზუსტება კანონის ტექსტში, რომ ასე ვთქვათ, თუ კანონის ტექსტი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევს, სწორად მოხდეს ამის ინტერპრეტაცია. ეს უფრო ალბათ კოსმეტიკური სახის ცვლილებებს ეხება და არ უნდა მოვიაზროთ, რომ არბიტრაჟის კანონი არსებითად უნდა შეიცვალოს. კიდევ ერთხელ ჩვენი მოდელური კანონი ორ მხრივ არის საინტერესო. ერთი რომ ეს ეფუძნება არსებულ გამოცდილებას, ძალიან დიდ გამოცდილებას, რომელიც ამ მოდელური კანონის გარშემო არსებობს. თუ ვწდები 80 ქვეყანაში თუ მეტ ქვეყანაში ამავე შინაარსით არის ზუსტად არბიტრაჟის კანონი მოქმედი და მეორე ძალიან საინტერესო რაღაცას ემსახურება. ვინაიდან მოდელური კანონია და უმეტესობა იურისდიქციებისთვის, ანუ როგორც გითხარით 80 წელიწადისთვის ამავე შინაარსით არის ცნობილი არბიტრაჟის შესახებ კანონი, ეს გარკვეულ პროგნოზირებადობას შეძენს ჩვენ კანონმდებლობას საერთაშორისო პერსპექტივაში. ანუ იმ იურისდიქციებისთვის, ვისთვისაც საქართველოს არ არის ნაცნობი, ან იმ იურისტებისთვის, ისინი გარკვეულ მოულოდნელობებს აღარ ხედავენ, თუ იციან, რომ მოდელური კანონი მოქმედებს ჩვენთან, იმიტომ რომ ეს მოდელური კანონი თავის ინტერპრეტაციებით მეტწილად ეფუძნება ნიუ-იორკის კონვენციას, საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკას და ასე ვთქვათ, ერთიანი
ძალიან ინტერპრეტაციის წესები. როდესაც საუბრობთ არბიტრაჟზე საქართველოში, ალბათ თქვენც ახლა როგორც ახსენეთ, ასე თუ ისე ყველაფერი გვაქვს იმისთვის, რომ ამ მიმართულებამ ფეხი მოიკიდოს, ალბათ ყველაზე მეტად აქ დროის ფაქტორია და ის, რომ თქვათ, რამდენად აქტიური იქნება ასოციაციაც და თქვენ როგორც თქვით, ასოციაციას საკმაოდ ესეთი საინტერესო გეგმები აქვს ამ მიმართულების განსავითარებლად და მისი პოპულარიზაციისთვის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად, ვისაუბრეთ ამ ძალიან საინტერესო თემაზე და მე ყოველთვის გავიმეორებ და არ დამეზარება იმის გამეორება, რომ ჩვენი გადაცემა მაქსიმალურად ხელს შეუწყობს იმას, რომ მით უმეტეს ბიზნესისთვის და კერძო სექტორისთვის ასეთმა საინტერესო ინსტიტუტმა, როგორიც არის არბიტრაჟი, მაქსიმალურად მოიკიდოს საქართველოში ფეხი და იქნას მაქსიმალურად ნდობა პირველ რიგში გაზრდილი ამ მიმართულებისადმი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ ჩვენი მაყურებელი ჩაყენეთ საქმის კურსში, კონკრეტულად არბიტრთა ასოციაციის საქმიანობის შესახებ, აუცილებლად ჩვენ შემდეგ ეთერებშიც დაუთმოთ ყურადღებას. კიდევ შევძლებთ რომ დაუთმოთ ანუ საერთაშორისო პერსპექტივაზე. აუცილებლად ცხადია, ეს საინტერესოა, ამას ცალკე ეთერი დასჭირდება და ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემაზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ბილსის პარტნიორი და არბიტრთა ასოციაციის მმართველი საბჭოს წევრი გიგა ბათლიძე და ვსაუბრობდით არბიტრთა ასოციაციის საქმიანობის ირგვლივ.